ბავშვების ინიციატივებს უჭერხავს. ეცოდინებათ, რომ ადამიანები მიდიან მათთან და არის არის განათლების ბრალი, ანუ არის ის რა პრობლემა ან თქვენთვის მინდა რომ გაიცნოს. დიდი მადლობა. მეტად მნიშვნელოვანია მასწავლებლების მიღებირებთან უნდა ითანამშრომლოს. ძალიან საინტერესო შეხვედრა იყო, რა თქმა უნდა. ძალიან ბევრი აქტიობა გაუკეთები ამ ახალგაზრდას და სამაგალითოა, იმიტომ ყველა მასწავლებელმა ესეთი ღონისძიება უნდა განახორციელოს. ის სიახლეები, რაც არის დღესდღეობით განათლების სისტემაში აუცილებლად უნდა დაენერგოს. დღევანდელი შეხედრა ძალიან მნიშვნელოვანი იყო პედაგოგებისათვის. იმიტომ ძალიან ბევრ კითხვაზე გაეცა პასუხი მათთან, რატომ, რისთვის, რა დამსახურებისთვის, რა აქტივობებს ატარებდა ბატონილად ვაფხაზავა, რომ მან მიიღო გლობალურ ფორუმზე წარდგენის უფლება. მოსწავლეები დაინახავენ, რომ საქართველოში, ქვეყანაში და აჯილდოებენ პედაგოგებს, აჯილდოებენ აი სხვადასხვა ნომინაციებში, გავიდა 10-ულში, გავიდა 5-ულში და შემდეგ გამოიმარჯვა თავისმა სკოლის მასწავლებელმა. ამ დროს მართლაც დიდი პოპულარიზაცია ხდება ამ პროფესიის და მე იმეც ვიტოვებ, რომ ახალციხიდან ძალიან ბევრი აპლიკაცია იქნება სამომავლოდ.